სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობის ნაწილის შესაძლოა სამართალ დამცავმა ორგანოებმა შეისწავლონ. ამის საფუძველი კი პარლამენტის დროებითი კომისიის მიერ მომზადებული დასკვნა შეიძლება გახდეს, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურში პრემიები მეტწილად თანამდებობის პირებზე ნაწილდებოდა. Მათ შორის ნათია მოგელაძეზე, ამჟამად ნაციონალური მოძრაობის დეპუტატ თინათინ ბოკუჩავასა და დეპუტატ მარიამ საჯაიას დედაზე ნაზი არონიაზე. 2012 წლის მაისში ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტების აუდიტის დეპარტამენტის აპარატის უფროსმა ნაზი არონიამ პრემიის სახით მიიღო 2200 ლარი, რაც თითქმის სამჯერ აღემატება ამავე დეპარტამენტის 30 თანამშრომლის მიერ მიღებულ პრემიას. მაშინ როცა დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელსა და არცერთ დანარჩენი 11 სპეციალისტიდან პრემია არ მიუღია, ხოლო 19 აუდიტორს შორის მხოლოდ ერთმა უფროსმა აუდიტორმა მიიღო 850 ლარის ოდენობით. 2012 წლის 20 ივლისს, მიუხედავად იმისა, რომ ნაზი არონია შვებულებაში იმყოფებოდა და სამსახურეობრივი ურთიერთობა შეჩერებული ჰქონდა, ლევან ბეჟაშვილის ბრძანებით სამსახურეობრივი მოვალეობის სანიმუშო შესრულებისათვის არონიაზე ფულადი ჯილდო სახით 2200 ლარი გაიცა. გარდა ამისა, 2012 წელს არონიას ბინის კირა სახელმწიფოს 4500 ლარი დაუჯდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ქუთაისის ოფისის აპარატის უფროსი ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებს, თუმცა ნაზი არონიას განმარტებით ჩვეულებაში ყოფნის დროს მიღებული ფულადი ჯილდო 2200 ლარი მას უკან აქვს დაბრუნებული. Парламентში წარდგენილი დოკუმენტაციით ირკვევა, რომ 2012 წლის მაისში კონტროლის პალატაში 217 თანამშრომელი მუშაობდა, მათ შორის 88 აუდიტორი. პალატის თავმჯდომარის ბრძანებით ამ პერიოდში პრემია 84 თანამშრომელმა მიიღო, სულ 122610 ლარი. თუმცა მათგან აუდიტორი მხოლოდ 11 იყო, რომლებმაც თანხობრივად საერთო ჯამში მხოლოდ 10175 ლარი მიიღეს. ამასთან დასკვნის გათვალისწინებით კონტროლის პალატის 4-ვე მოადგილე მაისში პრემიის სახით 13650 ლარი მიიღეს, ანუ 34%-ით მეტი 11 აუდიტორის მიერ ერთად აღებულ პრემიასთან შედარებით. Комиссия დასკვნაში штатგარეშე მომუშავეებზეც არის საუბარი. Დასკვნის თანახმად 2009-2012 წლებში სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო გამოშვების ყოფილი წამყვანი ლაშა ხარაზიშვილი მუშაობდა, რომელსაც ხელფასისა და პრემიის სახით 87750 ლარი აქვს მიღებული. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ლაშა ხარაზიშვილი штатგარეშე მოსამსახურის თანამდებობას იკავებდა და ამავდროულად კომისიის შეფასებით საჯარო სამსახურის შესახებ კანონის ნორმათა დარღვევი ტელეკომპანია იმედში ანაზღაურებად საქმიანობას ასრულებდა. აუდიტის სამსახურში მას ხელფასისა და პრემიის სახით სულ მიღებული აქვს 87750 ლარი, საიდანაც ხელფასი 45670 ლარია, ხოლო პრემია 32700 ლარი. კომისიას ვერ მიეწოდა რაიმე მასალა აუდიტის სამსახურში მუშაობისას ხარაზიშვილის მიერ შესრულებული სამუშაო შესახებ. ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო გამოშვების ყოფილმა წამყვანმა დასკვნის შესახებ სატელევიზიო კომენტარზე უარი გითხრა, თუმცა ერთ-ერთ საინფორმაციო სააგენტოსთან საუბრისას ლაშა ხარაზაშვილი ადასტურებს, რომ აუდიტის სამსახურში შეთავსებით ნამდვილად მუშაობდა. მისი განმარტებით მას რთული პერიოდი ჰქონდა და შემოთავაზებას ემუშავა შტატგარეშე მედია კონსულტანტად დათანხმდა და ხელფასის სახით ყოველთვიურად 1500 ლარს იღებდა. ხელფას 1500 ლარს ვიღებდი, იყო პრემიებიც, მუშაობდი მედია სტრატეგიის და პიარის მიმართულებით. ძირითადი კონტაქტი მქონდა უცხების ხელმძღვანელობასთან, ვინც წარმართავდა კონტროლის პალატის მენეჯმენტს. ისიც უნდა აღვნიშნოთ თანაც მადლიერებით, რომ ეს შეთავსება შეთანხმებული მქონდა იმედის ხელმძღვანელობასთან, რომელიც გაგებით მოეკიდა ჩემს გართულებულ პირად პრობლემებს და ხელი შეუწყო მათ გადაჭრას. კონტრაქტის ამოწურვის შემდეგ ჩემი ინიციატივით თანამშრომლობა შეწყდა. ჩემთვის გაუგებარია კანონის რა ნორმა დავარღვიე. კომისიის მიერ დადებულ დასკვნაში განსაკუთრებით აღსანიშნავია უწყების ყოფილი ხელმძღვანელის, ამჟამად ნაციონალური მოძრაობის დეპუტატ ლევან ბეჟაშვილის მიერ 17 სახელობითი ბრძანების გამოცემა. სამსახურეობრივი მოვალეობის სანიმუშო შესრულებისთვის თანამშრომლებზე ფულადი ჯილდოს სახით პრემიების გაცემის თაობაზე. ბეჟაშვილის გადაწყვეტილებით დაახლოებით 36100 ლარის ოდენობის პრემია 17 თანამშრომელზე გაიცა. იმავე თვეში ბეჟაშვილმა გამოსცა კიდევ ერთი ბრძანება და სამსახურეობრივი მოვალეობის სანიმუშო შესრულებისთვის პრემიები 78 თანამშრომელზე, მათ შორის ზემოაღნიშნულ 17 პირზე განმეორებით სულ 110983 ლარი გასცა. აუდიტის სამსახურის საქმიანობის შემსწავლელი საპარლამენტო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით დასკვნაში მრავალი მიმართულებაა განხილული. ყველაზე სერიოზული თემა კი სწორედ პრემიების საკითხია. ნოდარებანოიძის განმარტებით ყველაზე დამოუკიდებელი ორგანო, როგორიც ზოგადად სახელმწიფო აუდიტის სამსახურია, აბსოლუტურად დამოკიდებული იყო პოლიტიკურ კონიუნქტურაზე. ებანოიძის განცხადებით პრემიები მეტწილად კონტროლის პალატის თავმჯდომარის კაბინეტსა და ადმინისტრაციულ პერსონალს შორის ნაწილდებოდა, მაშინ როდესაც აუდიტორები, რომელთა საქმიანობაზე მნიშვნელოვან წილად არის დამოკიდებული
სამსახურის ეფექტიანი საქმიანობა ხშირად პრემიების გარეშე რჩებოდნენ. თვითონ იმართებოდა აუდიტის სამსახური არა ისე როგორც უნდა იმართებოდეს საჯარო დაწესებული. თითქოს საერთაშორისო სტანდარტების საპარტეში ველებოდა აბსოლუტურად ასე თქვა მოუწესრიგებელი უთიერთობები. აი მაგალითად მაგალითს მოიყვა მაგალითად მასაც დაღოვების კონდრაქტი ფაქტები ჰქონდათ. Вот официальное я имартал, вот угодно, сам это приватный сауга, митера да, и вот это ушло на шехозребит. Вот это вот угодно, когда экзамен такой пошёл. Агалиши как угодно, а зовёт матрёт, типа, самата танцует, заинтересоба. თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურში აცხადებენ, რომ უწყების ხელმძღვანელი თბილისში არ იმყოფება და დასკვნასთან დაკავშირებით დამატებითი განმარტებები მისი დაბრუნების შემდეგ გაკეთდება. ლევან ბეშაშვილთან დაკავშირება კი მთელი დღის განმავლობაში ვერ მოხერხდა.